გამარჯობა, თქვენ უკვე გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და მოგიყვებით დღევანდელი #ების შესახებ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი ანა კასრაძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის რისკებზე მზადყოფნისა და რეაგირების სამართველოს უფროსი იქნება. ვისაუბრებთ ახალი კორონავირუსის შემთხვევების ზრდისა და ახალი საკარანტინო ზონის შესახებ. ქალაქში მწვანე სივრცეებისა და უბნების მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში, კონკრეტულად კი პროექტის ქალაქის მწვანე კოეფიციენტის შესახებ. ჩვენი სტუმრები ამ თემაზე იქნებიან ქრისტინა გურგენიძე, სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის წევრი და ცაგო კახაბერიძე, გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი. ფსიქოლოგიური მომსახურებით სარგებლობის მნიშვნელობისა და თანდევის სტიგმის შესახებ გადაცემის მესამე ნაწილში ვისაუბრებთ. ჩვენი Skype სტუმარი ამ თემაზე ანა ღვინიანიძე, ფსიქოლოგი იქნება. იაქტიურეთ ჩვენს Facebook გვერდზე, აქვე განგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს #-ებთან დაკავშირებით და ასევე მოგწერეთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. და მარიამ, პირველ #-ს დავუბრუნდეთ. დავუბრუნდეთ პირველ #-ს. დღეს კორონავირუსის 19 ახალი შემთხვევა დადასტურდა საქართველოში. ინფექციური საავადმყოფოს მონაცემებით 19 შემთხვევიდან 8 ლილოს ბაზრობას, 5 ქალაქ გაჩიანს, 2 უცხოეთიდან შემოსულ პირს, 1 სამედიცინო პერსონალს უკავშირდება. 3 შემთხვევის წყარო კი უცნობია და შესაბამისად გრძელდება ეპიდემიოლოგიური კვლევა. ბოლო დღეების განმავლობაში ახალი კორონავირუსის შემთხვევების ზრდა დაფიქსირდა საქართველოში. განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში გარდაბნის სოფლები აღმოჩნდა. გუჯი მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება გარდაბნის სოფლებში არსებულ ბაზრებსა და ბაზრობებზე კონტროლის თერმოსკრინინგისა და ტესტირების გამკაცების. დღეს კი გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელი ყარაჯალარი კარანტინში მოექცა. ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების შესახებ უფრო მეტს გვეტყვის ანა კასრაძე, ის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის რისკებზე მზადყოფნისა და რეაგირების სამართველოს უფროსია. ანა, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. საღამომშვიდობის, საღამომშვიდობის და მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს დაყურებას გვინდა უთხრათ ბოლო ინფორმაცია თუ რა ვითარება COVID პანდემიასთან, COVID ვითარებასთან დაკავშირებით საქართველოში და ის ბოლო შემთხვევები, რაც ჩვენ აღვნიშნეთ ჩვენს შესავალში, თუ არის დადგენილი წყარო, საიდან გავრცელდა და საინტერესოა ესეთი ზრდა არით არის გამპირობებული. კი ბატონო, რაც შეეხება არსებულ ვითარებას, სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ზრდა ახალ შემთხვევებში. ბოლო პერიოდის განმავლობაში ნახავთ ყველამ, რომ ჰქონდა დაახლოებით 5 შემთხვევა საშუალოდ დღეში, უმეტესობა მათგანი იყო იმპორტირებული, თუმცა უკანასკნელი დღეების განმავლობაში გაჩნდა ახალი, ასე ვთქვათ, ცხელი ზონა, სადაც დაფიქსირდა მატება ახალი შემთხვევების. ეს არის გარდაბნის მუნიციპალიტეტი და მასში შემავალი რამოდენიმე სოფელი. განსაკუთრებით დიდი რაოდენობა არის შემთხვევების მათ შორის სოფელ ყარაჯალარში, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ გუშინ ჩაიკეტა და მოექცა კარანტინის ქვეშ. რაც შეეხება წყაროს, ფაქტიურად თითქმის ყველა შემთხვევის წყარო ასე თუ ისე დადგენილია. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გარკვეული მოსაზრებები გვაქვს და უმეტესობა მათგანი, რა თქმა უნდა, სწორედ უკავშირდება გარდაბნის მუნიციპალიტეტს. დიახ, ანა, თქვენ აღნიშნეთ გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ყარაჯალარის შემთხვევა, ის კარანტინის ზონაში მოექცა დღეს კონკრეტულად ეს სოფელი. საინტერესოა, როგორ იგეგმება სიტუაციის მართვა აღნიშნულ სოფელში და ასევე რა ღონისძიებები გატარდება იმისთვის, რომ როგორც მახლობელი სოფელი, ასევე მახლობელი რეგიონები არ მოიცვას COVID-19-მა. ისეთ მას შემდეგ თქვათ, რაც ჩვენ დავადასტურეთ, რომ სოფელი ყარაჯალარი იყო ერთ-ერთი დაზიანებული სოფელი გარდაბნის მუნიციპალიტეტში, დაიგეგმა გაფართოვებული აქტიური ტესტირება, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შემთხვევების აქტიურ გამოვლენაზე გადავედით, ანუ გავაფართოვეთ, დავიწყეთ მასიური ტესტირება მოსახლეობის, არამარტო ყარაჯალარში, არამედ სხვა მიმდებარე სოფლებში, სადაც დაფიქსირდა შემთხვევები. და გეგმა იყო ასეთი, რომ თუ მოსახლეობის მხრიდანაც იქნებოდა შესაბამისი თანამშრომლობა ჩვენს ეპიდემიოლოგებთან და ჩვენ შეგვეძლებოდა და მაქსიმალურად ტესტირება მოსახლეობის, შესაძლოა არც გამხდარიყო საჭირო ჩაკეტვა კონკრეტულად ყარაჯალარს გულისხმობ ამ შემთხვევაში. თუმცა სამწუხაროდ არც ისეთი კარგი იყო დამხობა მოსახლეობის მხრიდან, გარკვეული პროტესტიც მოყვებოდა
ადგილობრივი მაცხოვრებლებისგან ჩვენი თქვა ბრიგადების მიმართ და ამან მიგვიყვანა იქამდე რომ საჭირო გახდა ჩაკეტვა, მაგრამ ყოველდღიურად რამოდენიმე ბრიგადა მუშაობს ადგილზე, ხდება მაქსიმალურად გამოვლენა შემთხვევები, შემდგომ მათი კონტაქტების კარანტინში ან იზოლაციაში გადაყვანა და ნიმუშების აღება. ეს არის შეჯერობით გეგმა, რომ მაქსიმალურად ჩვენ გამოვავლინოთ არსებული აქტიური შემთხვევები და ვიმოქმედოთ რაც შეიძლება სწრაფად, რომ ამას არ მოყვეს ფართომასშტაბიანი გავრცელება. ანა ყარაჯალარიდან ჩვენ გადმოვინაცვლოთ ბათუმში, ბათუმშიც ერთ-ერთ სასტუმროში უცხო ქვეყნის მოქალაქეს დაუდასტურდა კოვიდი. ამ საკითხმა მოკლედ საჯარო დისკუსია გამოიწვია თვალსაზრისით, თუ რატომ თქვა არ მოხდა ამ ადამიანის კარანტინში გადაყვანა სხვა ადამიანებთან ერთად, რომლებიც ბრუნდებოდნენ საქართველოში და ავტომატურად კარანტინის ზონაში, ესე თქვა, აბინავდნენ ამ ადამიანებს, რატომ ვერ მოხერხდა სწორედ ამ ადამიანის უკვე საზღვარზე იდენტიფიცირება, თვალსაზრისით ჰქონდა თუ არა კოვიდი და რა შესაძლოა ან თუ გააჩინა შესაძლო საფრთხეები, აი ამაში მდგომარეობს ჩემი კითხვის არსი. არ ვიტყოდი რომ ვერ მოხერხდა. ქვეყანაში შემომსვლელებისთვის მოქმედებს სხვადასხვანაირი სქემა, მაგალითად არის ერთ-ერთი არის ბიზნეს ტურისტები, არიან ხუთი ქვეყნის მოქალაქეები, არიან საქართველოს მოქალაქეები. მათთვის მოქმედებს ტესტირების სხვადასხვა მექანიზმი და არის კიდევ სატვირთო ავტომობილის მძღოლები. ერთი სქემა არის ის, რომ თქვათ ბიზნეს მოგზაურები, რომლებიც ჩამოდიან საქმიანი ვიზიტით საქართველოში, შემოსვლისას მათ უტარდებათ ტესტირება ადგილზე და ჩვენ მაგალითად თბილისის აეროპორტშიც გვაქვს პუნქტი გაკეთებული, სადაც ხდება ნიმუშების აღება და იგივე პრინციპი მოქმედებს მთელი საქართველოს მასშტაბით და შემდგომ საქართველოში ყოფნის განმავლობაში ყოველ 72 საათში ერთხელ ისინი ვალდებულნი არიან, რომ ჩაიტარონ ტესტირება. სწორედ აი ამ მექანიზმის საშუალებით მოხდა კონკრეტულად აი ამ შემთხვევის გამოვლენა. ანუ ეს შემთხვევით არ გვიპოვია ეს შემთხვევა, იგი მიყვებოდა ამ სქემას, იტესტებოდა ჩამოსვლისას და ყოველ 72 საათში ერთხელ და ერთ-ერთი გატესტვისას, რა თქმა უნდა, მას დაუდასტურდა. კოვიდი მას გავრცელება არ მოყოლია, არ ჰყავს კონტაქტები და სხვა ამ კონკრეტულად ამ პიროვნების გარშემო ოჯახის წევრებს ან მასთან ერთად ყოფ პირებს არავის არ დაუდასტურდა, რა თქმა უნდა, ყველა მათგან იქნა გატესტილი PCR მეთოდით და ახლო კონტაქტები არიან დარჩენილი, რა თქმა უნდა, კარანტინში. დიახ, ანა, თქვენ აღნიშნეთ, რომ სხვადასხვა სქემა არსებობს პირების ქვეყანაში ჩამოსვლასთან დაკავშირებით. საინტერესოა კონკრეტულად საქართველოს მოქალაქეებისთვის, რა სქემა შეიძლება არსებობდეს, როდესაც ისინი ქვეყანაში ბრუნდებიან და რამდენად შეიძლება კონკრეტულად იმ პირებისთვის აღნიშნული სქემა გადაიხედოს, ვინც შულთან ერთად ბრუნდება ქვეყანაში. ჩვენ გასული კვირის განმავლობაში ვიხილეთ პრეცედენტი, სახალხო სასამართლოს გადაწყვეტილება კარანტინის პირობებში, კარანტინში ყოფნა ოჯახისთვის შეიცვალა თვითიზოლაციის წესით, რადგანაც ისინი ბავშვთან ერთად იმყოფებოდნენ. ამ შემთხვევაში საინტერესოა, რამდენად აპირებთ აღნიშნული სქემის გადახედვას და პროტოკოლში რამდენად აისახება ყოველივე. ეს სქემა ეხლაც მოქმედებს. ზოგადი სქემა არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ბრუნდებიან საქართველოში, ექვემდებარებიან კარანტინს, ორკვირიან კარანტინს, თუმცა აქ არის უკვე ინდივიდუალური შემთხვევები, რომელთა რისკიც განიხილება ინდივიდუალურად. მაგალითად, ასეთი არის არასრულწლოვანები, მცირეწლოვანი და მრავალშვილიანი ოჯახები. ყოველ მათგანს აქვს შესაძლებლობა, რომ შეავსოს მოთხოვნის ფორმა, თვითიზოლაციის მოთხოვნის ფორმა და ესეთი შემთხვევები, მათი რისკი, რა თქმა უნდა, ფასდება ინდივიდუალურად. და ეს პრაქტიკა დღემდეც არსებობდა და ადგილზეა. დიახ, ანა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის მოქალაქეებს, მოკლედ ჩვენი ქვეყნის ეპიდემიოლოგებიდან მოგვისმენია, რომ შესაძლოა შემოდგომაზე ასევე ზამთარში ჩვენ ვიხილოთ ახალი ტალღა კორონავირუსის, აი ამ საკითხთან დაკავშირებით რა მოლოდინები არსებობს დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში და თვითონ საზოგადოების განწყობა, ესე ვთქვათ, უფრთხი საზოგადოება მაინც. საინტერესოა, თქვენ რა მოლოდინები გაქვთ და სკოლებიც იწყებათ ან შემოდგომაში და რა ინფორმაციას ფობ, როგორ შეიძლება რომ განვითარდეს ამ კუთხით ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება? ზოგადად ჩვენც ვეყრდნობით იმ მოსაზრებებს, რაც
მსოფლიოში არსებობს. ვარაუდი არის ის, რომ ზამთარში COVID-ი შესაძლოა დაემთხვეს გრიპის სეზონს, რაც რა თქმა უნდა არ იქნება სასურველი. ვარაუდი იყო ასევე ის, რომ ზაფხული, ასე ვთქვათ, შველის COVID-ს და მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში არ იქნება გავრცელება, თუმცა როგორც ხედავთ, ეს არ გამართლდა, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულია და საკმაოდ მაღალი ტემპერატურაც ჰქონდა, ჩვენ მაინც მივიღეთ ის, რომ გვაქვს ახალი შემთხვევების მატება. ანუ გარკვეულწილად ისევ შესწავლის პროცესშია, ბოლომდე არ არის შესწავლილი, რა თქმა უნდა, თვითონ უშუალოდ კორონავირუსი როგორ მოიქცევა. ვარაუდი არის ის, რომ ზამთარში, როდესაც უფრო მეტად იქნება ჩაკეტილი სივრცეები, ხომ ნაკლები განიავება და ასე შემდეგ, შესაძლოა შემჭიდროვებულ კონტაქტებს შორის და ხალხმრავალ ადგილებში უფრო მეტად მოხდეს გავრცელება, ეს ლოგიკურია. ასევე ამას მოყვება ის, რომ აგვისტოდან და სექტემბრიდან უფრო აქტიური გახდება ჩვენი ცხოვრება, გამომდინარე იქიდან, რომ გადაიწყება სწავლა, თქვათ, ველოდებით გზავრებს ტურისტებს აგვისტოს თვეში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ზრდის რისკს, თუმცა მთავარი არის ის, რომ ჩვენ COVID-თან ერთად არსებობა უნდა ვისწავლოთ ისე, რომ სწავლაც არ შეფერხდეს და ტურისტებიც მივიღოთ და ეს რისკი ვმართოთ. რაც შეეხება სწავლას, ჯერჯერობით, როგორც ვიცით, განათლების სამინისტროდან მიღებული არის ეგრეთ წოდებული შერეული მეთოდი სწავლის, ანუ რაღაც ნაწილი იქნება დისტანციური, ხოლო რაღაც ნაწილი, სადაც აუცილებელი არის სტუდენტების დასწრება, იქნება, ну, მოუწევთ ფიზიკურად დაესწრონ ამ სწავლებას, თუმცა ეს ყველაფერი ისე და ისე დამოკიდებული იქნება ეპიდ სიტუაციაზე, თუ რადიკალურად შეიცვალა ეპიდ სიტუაცია და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესე არ იქნება, მაშინ მოგვიწევს რეკომენდაციების გადახედვა. დიახანა და ბოლოს აუცილებლად უნდა კითხოთ ერთგვარი შეჯამების სახით. თქვენ აღნიშნეთ, რომ ასევე ველოდებით ტურისტების შემოსვლას ქვეყანაში, თუმცა აი ბოლო დღეების განმავლობაში ერთგვარად გაზრდილი COVID-19-ის ახალი შემთხვევების პარალელურად შეიძლება თუ არა გადაიხედოს ეს მოლოდინი როგორც ტურისტების, ასევე საქართველოში მოქალაქეების დაბრუნების მოქალაქეთა დაბრუნების მხრივ შეიძლება თუ არა გადაიხედოს კონკრეტულად პროტოკოლი სხვადასხვა მიმართულებით და ასევე საინტერესოა საკარანტინო სივრცეების რაოდენობა რამდენად საკმარისია ამ პერიოდისთვის. საქართველოს მოქალაქეების დაბრუნებას რაც შეეხება, საქართველოს მოქალაქეებს ყოველთვის შეუძლიათ დაბრუნდნენ შეფერხების გარეშე, რა თქმა უნდა, მათ არ ეკრძალებათ ქვეყანაში ჩამოსვლა. რაც შეეხება ტურიზმს, ეს მარტო საქართველოზე, რა თქმა უნდა, არ არის დამოკიდებული. ჩვენ ვართ გლობალური საზოგადოების ნაწილი და ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგალითად, ეხლა ვითარება იცვლება, ხომ, აი თქვა ესპანეთში შეიცვალა და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ერთიანობაში კეთდება. საქართველოს აქვს შეთანხმება ამ ეტაპზე ხუთ ქვეყანასთან. თუ იმ რომელიმე ქვეყანაში, ვთქვათ, რადიკალურად შეიცვალა სიტუაცია გაუარესებისკენ, რა თქმა უნდა, თავადის ქვეყნები თანამშრომლობენ და გადაწყვეტილებაც იქნება შესაბამისი. რა თქმა უნდა, ეს არ შეეხება საქართველოს მოქალაქეებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. და ამიტომ ჩვენც გვიწევს არსებობა იმ გარემოში, რაც არის ზოგადად მსოფლიოში და მათთან თანამშრომლობა. რაც შეეხება საკარანტინო სივრცეებს, საკარანტინო სივრცეები იმდენი იქნება, ჯერჯერობით იმდენია, რამდენიც გვჭირდება. ძალიან კარგად უკეთებს ამას კოორდინირებას ტურიზმის ადმინისტრაცია და სხვა შესაბამისი უწყებები. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი არის წინასწარ დაგეგმილი, ხომ? ჩვენ წინასწარ ვიცით, ვთქვათ, რამდენი ადამიანი აპირებს ქვეყანაში შემოსვლას და საკარანტინო სივრცეების დაგეგმაც ამის თანმიმდევრულად ხდება. ანა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, რომ იყავით ჰეშტეგის სტუმარი, ჩვენ გემშვიდობებით თქვენ და საუბრობთ ეპიდემიოლოგიური ვითარების შესახებ COVID-19-თან დაკავშირებით ჩვენ სტუმართან ანა კასაძესთან ერთად, რომელიც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის რისკებზე მზადყოფნისა და რეაგირების სამმართველოს უფროსია. და მარიამ, ჩვენ უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე 23 წლის პროგრამისტის თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმეზე. ჯერჯერობით ოფიციალური და საბოლოო დასკვნა ცნობილი არ არის, შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავდაპირველად საქმე თავისუფლების უკანონო აღკვეთის მუხლით აღძრა, მოგვიანებით კი გამოძიებას დაემატა თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლიც.
შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გუშინ გაკეთებული განცხადების დროს საქმეში გამოიკვეთა, რომ ბაჭალიაშვილს ფსიქოლოგი ჰყავდა. ოჯახის ადვოკატის მიხეილ რამიშვილის განცხადებით საგამოძიებო უწყებების მხრიდან აპელირება, რომ გოგონას ფსიქოლოგი ჰყავდა, საზოგადოებაში თვითმკვლელობის ვერსიის განვითარებას უწყობს ხელს. ფსიქოლოგიური მომსახურებით სარგებლობის მნიშვნელობაზე ასევე თუ რა წინასწარ განწყობებთან თუ სტერეოტიპებთან შეიძლება ასოცირდებოდეს ფსიქოლოგთან ვიზიტი, უფრო მეც გვეტყვის ფსიქოლოგი ანა ღვინიანიძე. ჯერ შეგვიძლია დიახ, სტუმარი ხაზია, თუმცა ჯერ შეგვიძლია ვიდეო ვნახოთ და შემდეგ უკვე დავბრუნდეთ ვიდეო შვიდი ფაქტი ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ. შვიდი ფაქტი ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ. მსოფლიო სტატისტიკის მიხედვით, ყოველი მეოთხე ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ერთხელ მაინც დგება ფსიქიკური პრობლემის წინაშე. სტიგმატური დამოკიდებულების გამო ადამიანი გაცილებით ნაკლებად აკითხავს ექიმს და შესაბამისად მისი მდგომარეობა რთულდება. ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებს ეზღუდებათ პირადი ცხოვრების, ოჯახის შექმნის, განვითარების, განათლების მიღებისა და დასაქმების შესაძლებლობა. კანონდარღვევას ბევრად უფრო ხშირად ფსიქიკური პრობლემის არ მქონე ადამიანები მიმართავენ, ხოლო ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანები ხშირად თავად არიან კანონდარღვევის მსხვერპლი. აუცილებელია ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისების ფინანსური, გეოგრაფიული და ასაკობრივი ხელმისაწვდომობა. ფსიქიკური პრობლემა არაა სირცხვილი და არც ტრაგედია. მეტიც, ხშირ შემთხვევაში ფსიქიკური პრობლემის არსებობა ადამიანის ნორმალური მდგომარეობის გამომხატველია. ფსიქიკური პრობლემების შესახებ საუბარი ახლობელ ადამიანებსა და სპეციალისტებთან ჯანსაღი პროცესია, რომელიც ხელს უწყობს პრობლემების დაძლევას. გააცნობიერე, ისაუბრე, დაძლიე. ეს შენი უფლება და შესაძლებლობაა. ჩვენ ანა ღვინიანიძე ფსიქოლოგი გვერდება თემასთან დაკავშირებით და ამ თემას უფრო ძლად მასთან ერთად განვავრცობთ. ანა, საღამოშვიდობისა, მადლობა განცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს საუბრობთ და პირველი კითხვა იქნება შემდეგი: შეხედულებრივი არ გეკითხებით ზოგადი, ესე ვთქვათ, შეხედულების შესახებ, რაც მსოფლიოში განვრცელებული, კონკრეტულად საქართველოს მაგალითზე გეკითხებით, რა ინფორმაციის მომცემია ადამიანის შესახებ ის ფაქტი, რომ ის ფსიქოლოგიური მომსახურებით სარგებლობს და თავად ამ ფაქტის გაგება როგორ ხდება ხშირ შემთხვევაში საზოგადოებაში, მიუთითებს თუ არ ეს ფაქტი მისი ცხოვრების შესახებ რაღაც დეტალებზე ან ასე შემდეგ. ხერ როგორ ფიქრობთ თქვენი გამოცდილებიდან, როგორ აღიქმება სწორედ ეს ფაქტი საზოგადოებაში? პირველ რიგში აუცილებლად უნდა დავაზუსტოთ ის, რომ ფსიქოლოგები ზოგადად სხვადასხვა განხრით არიან სპეციალიზებული. ანუ არიან პრაქტიკოსი ფსიქოლოგები, რომლებიც მაგალითად კონსულტირებას უწევენ ადამიანებს, რომლებიც მაგალითად უშუალო ორგანიზაციული საკითხებით დაინტერესებულია. ესენი არიან მაგალითად შრომისა და ორგანიზაციული ფსიქოლოგები, რომლებიც ასევე ამპლუალ ეწევიან ორგანიზაციურ საქმიანობას. არსებობს ფსიქოლოგები სპეციალისტები არიან ეწოდებულ კოუჩინგში და ისინი კონსულტაციას უწევენ ადამიანებს ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის მაგალითად დროის მოხდვა და ასე შემდეგ. არსებობს ფსიქოკონსულტირება, ასე ვთქვათ, ასეთი მიმართულება, რომელშიც ფსიქოლოგებსაც შეუძლიათ სხვადასხვა პრობლემურ გარემოებაზე მუშაობა და კონსულტაციის გაწევა ადამიანისთვის. მაგალითად, შეიძლება ფსიქოკონსულტანტს მიმართონ ადამიანებს, რომელთაც სრულებითაც არ აღინიშნებათ ფსიქიკური აშლილობა, მაგრამ აქვთ განსაზღვრული საკითხები გადასაჭრელი. მაგალითად, შეიძლება ეს იყოს ურთიერთობაში არსებული პრობლემები, ან ეს იყოს სტრესთან გამკლავების სირთულე, მაგრამ ეს ყველაფერი არ გამომდინარეობს ფსიქიკური აშლილობისგან. ანუ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ მართავს ფსიქოლოგს განსაზღვრული საკითხის
ასე ვთქვათ, საკითხის მოგვარებაში დახმარებისთვის თქუნდაც ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანს აუცილებლად აღენიშნება ფსიქიკური აშლილობა. ანა, ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, დიახ, აი თემა რა უფრო ვრცლად მიმოვიხილოთ. წლების განმავლობაში ფსიქოლოგთან კონსულტაცია ასოცირდებოდა რაღაც უცხოდ, საშიშად თუ ხშირად შეიძლება ტრაგიკულ ასპექტთანაც კი ჩვენი ცხოვრებიდან. თქვენ როგორ შეაფასებთ, რა უწყობს ხელს და რა უწყობდა ხელს წლების განმავლობაში ამგვარ დამოკიდებულებას ამ პროფესიისადმი? ფსიქოლოგიისადმი შესაძლოა ნაკლებად ვიდრე ფსიქიატრიისადმი, თუმცა ნამდვილად არსებობს ფსიქოლოგებისადმი განწყობა, რომ ეს ადამიანები აუცილებლად მკურნალობენ ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანებს. ფსიქიკური აშლილობა თავის მხრივ გაიგივებულია სამწუხაროდ მხოლოდ ფსიქოზის სპექტრის აშლილობებთან, ხოლო ფსიქოზის სპექტრის აშლილობები თავის მხრივ იგივდება ხოლმე რაღაც საშიშთან, ამოუცნობთან და ასე შემდეგ. ანუ ეს ერთი მხრივ გასაგები არის იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ფსიქოზის სპექტრის აშლილობებთან დაკავშირებით ადამიანებს არ აქვთ სრულფასოვანი, სწორი, სანდო წარმოდგენა, ანუ სანდო ინფორმაცია იმისთვის, რომ მათ ჩამოიყალიბონ სწორი ხედვა ამ ფსიქიკური აშლილობების შესახებ. შესაბამისად, მაგალითად, ფსიქიატრი მაგალითად ხო, ანუ ავტომატურად უტოლდება აუცილებლად ფსიქოზის სპექტრის აშლილობის დიაგნოზს და სწორედ ამიტომ არის, რომ მაგალითად ფსიქიატრებს გაცილებით ნაკლებად მიმართავენ დღესდღეობით საქართველოში ვიდრე ფსიქოლოგებს სხვათა შორის, თუმცა ფსიქოლოგებით დაახლოებით იმავე წარმოდგენებს ასე ვთქვათ, აღუვება შეიძლება ითქვას. დიახ, ანა, ერთ-ერთი შორს დიახ, თქვენაც თქვით, მაგ მინდა კითხოთ აუცილებლად, ერთ-ერთი საკითხი მიმართვიანობის საკითხი, როდესაც ადამიანს სჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება, თუმცა მეორე მხარეს უკვე დგას ამ არჩევანთან სტიგმა, რომელიც საზოგადოებაში არის შეიძლება ითქვას ძალიან გავრცელებული და ის არ მიმართავს, რადგან ეშინია, რომ საზოგადოებაში მსხვერპლი არ გახდეთ თუნდაც და სხვანაირად არ შეხედონ ჭყალებში გულისხმობ ამ ყველაფერს. თავად ეს მიმართველობის ნაკლება ზოგადად რა ტიპის გავლენას ახდენს ადამიანის ცხოვრებაზე, მის ყოველდღიურობაზე, თვით განვითარებაზე, კარიერულ წესებზე და ასე შემდეგ, როდესაც მას არ შეუძლია მიმართვა და სჭირდება აი ამ შემთხვევაში რა ვითარებას ვიღებთ? მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და მრავალმხრივი პასუხი აქვს, სხვათა შორის მრავალფაქტორული პასუხი ამ კითხვას. არა მხოლოდ დაუშვათ საზოგადოებაში დამკვიდრებული მასტიგმატიზებელი წარმოდგენები უწყობს ხელს ადამიანს იმაში, რომ გადაავადოს დახმარების და მხარდაჭერის ძიება შესაბამისი სპეციალისტებისგან. ან არა მხოლოდ დაუშვათ საზოგადოებაში გავრცელებული სტიგმა უწყობს ხელს, რომ გადაავადოს ფსიქიატრთან ვიზიტი თუ ფსიქოთერაპევტთან ვიზიტი. არამედ შესაძლოა თავად ამ ადამიანის ათვით ცნობიერებულების ნაკლებობა, ან ცოდნის ნაკლებობა, თუნდაც ფსიქიკური აშლილობის სიმპტომებთან დაკავშირებით. სტიგმა თავის მხრივ, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, ფიქრობთ, რომ თუ კი ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზს დაგვიდგენენ, ჩვენ იმთავითვე სტიგმატიზებული აღმოჩნდებით და იმთავითვე აღმოჩნდებით დაუშვათ საზოგადოების მხრიდან გარიყვის საფრთხის წინაშე, ხომ თავისთავად ცხადია, რომ ეს ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი არის. თუმცა სხვა ფაქტორებიც არსებობს, ნამდვილად ეს არის ბავშვის საკუთარი მდგომარეობის გაცნობიერების სირთულე, როდესაც მე ვერც კი ვაცნობიერებ, რომ ჩემი მდგომარეობა არის ბავშვის ფსიქიკური აშლილობისთვის დამახასიათებელი მდგომარეობა და ხელს ნიშნის ფუნქციონირებაში არსებობს ასეთი მდგომარეობების ერთობლიობა. და რაც შეეხება იმას, რა შედეგი აქვს საერთოდ იმას, რომ ადამიანები არ ან ვერ მიმართავენ ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტებს, მრავალმხრივია ზოგადად, იმიტომ რომ პირველი ეს არის ის, რომ ადამიანები მეტისმეტად ძლიერ ტანჯვას განიცდიან საბოლოოდ ფსიქიკური აშლილობებისგან გამომდინარე. ეს არის პრაქტიკულად ტანჯვის მდგომარეობა, რომელსაც ადამიანმა შეიძლება სადაკიდეც რომ გამკლავებოდა, თუმცა დახმარების გარეშე ძალიან რთულია რომ ფსიქიკურ აშლილობებს გაუმკლავდეთ, თუ შეუძლებელი არა, იმიტომ რომ როგორც წესი ადამიანების უპირატესობას ნამდვილად სჭირდება ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტის დახმარება. შემდეგი არის ის, რომ ფსიქიკური აშლილობები აისახება ზოგადად ადამიანების
ადამიანების ნაყოფიერი მუშაობის ხარისხზე მაგალითად. ანუ ფსიქიკური აშლილობა, რომელიც არ არის ნამკურნალები ხშირ შემთხვევაში, ადამიანს უბიძგებს მაგალითად რა საქმიანობის დაწყების გადალაგებისკენ, ეგრეთ წოდებული პროკრასტინაცია, რომელიც თავის მხრივ ქმნის ხოლმე პრობლემებს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ფსიქიკური აშლილობები გავლენას ახდენს ადამიანებთან ურთიერთობაზე, ანუ ნებისმიერ ურთიერთობაზე. იმდენმა მაგალითისთვის რომ ავიღოთ რაღაც დეპრესიის ეპიზოდისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი სიმპტომი რაც არის, რომ ადამიანი ნიდრეკილია თვით იზოლირებისკენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი ძალიან ნელა კარგავს ურთიერთობებს იმ საყრდენს, ასე ვთქვათ, რომელსაც თავის მხრივ ეყრდნობა ფსიქიკური ჯანმრთელობა. ამდენად ძალიან მრავალმხრივია ხშირ შემთხვევაში ფსიქიკური აშლილობის გავლენა ადამიანებზე. ფსიქიკური აშლილობის, რომელიც მართლაც, ასე ვთქვათ, არ იცის ადამიანი. ამიტომ რომ ფსიქიკური აშლილობას ზოგადად ფსიქოთერაპიული ურთიერთობის მანძილზე და ფსიქიატრთან შესაბამისი მედიკამენტური მკურნალობის შედეგად მართავენ. აი ანა, ჩვენ ვსაუბრობთ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ახდენს ხშირად ყოველივე გავლენას და როდესაც ვსაუბრობთ თუ რატომ ვერ ან არ მიმართავენ ფსიქოლოგებს ან ფსიქოთერაპევტებს მოქალაქეები, გარდა სტიგმისა თუ წინასწარ განწყობების და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ხშირად ეს მომსახურება საკმაოდ ძვირია ჩვენი მოქალაქეებისთვის. აი ამ მიმართულებით რა გზები შეიძლება არსებობდეს მუნიციპალურ თუ სახელმწიფო დონეზე იმისთვის, რომ ყველა მოქალაქისთვის თანაბრად იყოს ხელმისაწვდომი აღნიშნული მომსახურება. საჭირო მომსახურება. განსაკუთრებით ახლა საინტერესოა პანდემიის პერიოდი გამოვიარეთ, აი პანდემიის პირობებში თუ პოსტპანდემიურ ვითარებაში. ეს ძალიან საინტერესო კითხვა და გამიჭირდება ერთ მნიშვნელოვანი პასუხის გაცემა, სიმართლე გითხრათ, თუმცა არსებობს ალბათ ქვეყნები, სადაც ფსიქოთერაპიულ შეხვედრებს აფინანსებს დაზღვევა მაგალითად, და ეს შესაბამისად ძალიან დიდი შეღავათია იმ ადამიანისთვის, ვისაც სჭირდება ფსიქოთერაპიული მკურნალობა. ერთ-ერთი გზა სავარაუდოდ ეს არის, მეორე გზა არის ის, რომ რა თქმა უნდა, თუ კი შესაძლებელი იქნება, არსებობს უშუალოდ კონკრეტული ფსიქიკური აშლილობისთვის შესაბამისი სერვისები, იმიტომ რომ თითოეული ფსიქიკური აშლილობა არის ძალიან სპეციფიკური და თითოეულ მათგანს აქვს თავისებურებები და შესაბამისად ზუსტად ამ კონკრეტულ მდგომარეობასთან შესაბამისი სერვისი უნდა არსებობდეს. და რაც შეეხება პანდემიის გამოცდილებას, თავად ჩემი გამოცდილებაც იმაზე მიანიშნებს, რომ ონლაინ ასე ვთქვათ შეხვედრებზე გადანაცვლება იყო ძალიან ბევრი ადამიანისთვის ბევრი დისკომფორტის ასე ვთქვათ მოხსნა, რაც უკავშირდებოდა ფსიქოთერაპევტთან ვიზიტს. მაგალითად, გაცილებთ უფრო მუქნილი გახდა გრაფიკი, ანუ შეიძლება ზოგიერთ ადამიანს არ შეეძლოს რაღაც განსაზღვრულ კონკრეტულ დროს ყოველთვის ერთსა და იმავე დროს და ერთსა და იმავე დღეს შეხვდეს. შესაბამისად, ეს ერთი შემდეგი იყო ის, რომ ტრანსპორტირების ხარჯები ძალიან იზოგებოდა და ზოგადად ამერიკის ფსიქოლოგთა ასოციაციას, ამერიკის ფსიქიატრთა საზოგადოებას ძალიან ხშირად უსვამდა ხაზს, რომ ონლაინ პლატფორმების შექმნა არის ხელმისაწვდომობის გაზრდის ერთ-ერთი გზა. სხვა საკითხია იმ ადამიანებს, როგორ უნდა მიწვდეთ, რომელთაც დაუშვათ ინტერნეტთან ჯდომა არ აქვს. ეს გაცილებით კომპლექსური საკითხია. ხან ამ ბოლო შეკითხვა იქნება, ერთგვარ შეჯამებისკენ და წავიდეთ. ჩვენ ამ საუბრზეს ძალიან ბევრი საკითხი გამოკვეთეთ. თავად ფსიქოლოგის მომსახურებას, როგორ უყურებს საზოგადოება, რა ტიპის მომსახურება შეიძლება რომ გაუწიოს ფსიქოლოგმა და ასევე ხელმისაწვდომად. თუმცა ახლა ჩემს ყველაზე მთავარი ამ საკითხში არის ის, რომ თავად საზოგადოება როგორ უყურებს და თვითონ ჩვენგანი როგორ უყურებს. ახლა მე მაგალითად ფსიქოლოგის მომსახურებას პირობითად უყურებ, როგორც თუ გჭირდება ეგრე ჩვეულებრივი მომსახურება, როგორც პირობითად კვილი აქტივდება, ყელი აქტივდება, ასე შემდეგ, რადგან მენტალური ჯანმრთელობა და ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა არის აუცილებელი ჩვენი ყოველდღიურობისთვის. აი ამ კუთხით შეჯამების საკითხია, კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახის მხრიდანაც თანადგომა, ამიტომ მე მახსოვს მაგალითად, როდესაც ბავშვს სკოლაში შეიყვანე ფსიქოლოგის კაბინეტში, მოკლედ მთელი დერეფანი ძალიან სხვანაირად უყურებდა ამ ბავშვს. აი ამ სტიგმების და ამ სტერეოტიპების გასაკარწყლებლად თქვენგანაც გვჭირდება აზრი, ერთგვარი შეიძლება ითქვას რჩევა, როგორ უნდა შევხედოთ ჩვენ ძავს ტიპის საკითხს და რატომ არის რომ ჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც გვჭირდება დადიხარ ფსიქოლოგთან, ეს ამაში არაფერი განსხვავებული არ არის.
ან ძალიან მოკლედ ვეცდები შეჯამებას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კითხვაა და მადლობა ამ კითხვისთვის, თუმცა ძალიან გრძელი პასუხი შეიძლება გასცე ამ კითხვას. ამიტომ მხოლოდ რამდენიმე ფაქტორზე შევჩერდი. პირველი ეს არის სწორი წარმოდგენების ჩამოყალიბების აუცილებლობა, ფსიქოგანათლება ზოგადად, საზოგადოებრივ სივრცეში, ისევე როგორც ბავშვთა ოჯახებისთვის, ძალიან ბევრ რამეს წლის დადებითისკენ, თუ კი ეს ფსიქოსაგანმანათლებლო საქმიანობა მიმართულია იმ წარი წარმოდგენების ძირეულად საფუძვლიანად გაზლებისკენ, რომელიც თითოეულ ადამიანს შეიძლება გაშინაგნებული ჰქონდეს და ვერც კი აცნობიერებდეს. ანუ სტიგმას გარდა აი ამ დამკვიდრებული, ასე ვთქვათ, წარმოდგენების აძლიერებს ზუსტად ის, რომ ადამიანებს სწორი და სანდო ინფორმაცია შეიძლება არ მიეწოდებოდეთ იმ ფსიქიკურ აშლილობებთან დაკავშირებით, რომლითაც თავად არიან დაინტერესებულნი. გარდა ამისა, ნებისმიერ ადამიანს აქვს კითხვის და უფლება და ჩვენ ეს უფლება აუცილებლად უნდა დავიტოვოთ ადამიანებს. ადამიანებს უნდა დავიტოვოთ იმის უფლება, რომ დასვან კითხვები იმასთან დაკავშირებით, რა აშფოთებს კონკრეტული ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზთან დაკავშირებით. მხოლოდ ამ შემთხვევაში, მხოლოდ დიალოგის შემთხვევაშია შესაძლებელი ის, რომ ჩვენ შევძლოთ რეალისტური, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რეალისტური წარმოდგენების ჩამოყალიბება ფსიქიკურ აშლილობთან დაკავშირებით. ეს ერთი. და ნებისმიერ, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთულ გზამკვლევში, თუნდაც ინგლისურენოვან გზამკვლევებში, თქვენ აუცილებლად ნახავთ, რომ ოჯახის მხარდაჭერაც ფსიქოკონსულტირების საფუძველზე ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანის. ეს გულისხმობს იმას, რომ თავად ოჯახის წევრებიც ძალიან ხშირ შემთხვევაში განიცდიან ფსიქიკური აშლილობის მქონე ოჯახის წევრის მდგომარეობის გავლენას. ზოგადად ფსიქიკური აშლილობა მიიჩნევა, რომ არის სისტემური, ანუ აისახება სისტემაზე და თავად ამ ფსიქიკური აშლილობის მიმდინარეობაზეც მეტნაკლებად გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, იმ სისტემის მდგომარეობა, რაშიც ეს ფსიქიკური აშლილობა მიმდინარეობს. ანუ კონკრეტულ ადამიანს როგორ სისტემაში მიიწევს საერთოდ ფუნქციონირება, ეს ძალიან დიდწილად ახდენს გავლენას გამოჯანმრთელების, თუმცა არა განკურნების ხასს უსვამ, იმიტომ რომ განკურნება არის ძალიან სხვა რამ და გამოჯანმრთელება სხვა რამ არის ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში. ამაზე ძალიან საერთო გავლენას ახდენს თვითონ იმ ოჯახის წევრების ფსიქიკური მდგომარეობაც და ხშირ შემთხვევაში თავად ეს ოჯახის წევრებიც ვდებიან კრიზისული მდგომარეობის წინაშე და ამ შემთხვევაში არის საერთო პირველ დონეზე, მაგალითად ფსიქოგანათლება, თუ კი ოჯახის წევრს არ აღენიშნება, თავად არ აღენიშნება ფსიქიკური აშლილობა, მაგრამ თუ კი ხდება ისე, რომ ოჯახი ვერ ეგუება ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზს, რომელიც დაუდგინდა და უშოთ მათი ოჯახის წევრს, მაშინ რა თქმა უნდა საჭირო ხდება გაცილებით უფრო დიდი და სისტემური მხარდაჭერა, რომელიც მოიცავს ფსიქოგანათლებას, მაგრამ დავშოთ კონკრეტული ოჯახის წევრს შეიძლება თავად დასჭირდეს ფსიქიატრის და ფსიქოთერაპევტის დახმარება. ამდენადაც ჩვენ უნდა დავტოვოთ სივრცე იმ შიშების გაჟღერებისთვის რეალურად, რაც ოჯახის წევრებს აქვთ. ფსიქოგანათლება, დიახ, აი ფსიქოგანათლება, მხარდაჭერა, რეალისტური მიდგომები და ხედვები, ეს ძირითადი შეჯამება შეიძლება იყოს აღნიშნული ძალიან მნიშვნელოვანი თემის. დიდი მადლობა ანა ღვინიანიძე, ფსიქოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. საუბრობდით თუ როგორ დავძლიოთ ფსიქოსტიგმა. დიახ, და ჩვენ ჩემო თემაზე უნდა გადავიდეთ, თან ადგილიც უნდა შევიცვალოთ, რადგან ორი სტუმარი ყავს ჩვენ სტუდიაში. და ჩვენ მოგვიყვები ძალიან საინტერესო საკითხს უნდა ვისაუბროთ, მაგრამ შეიძლება ხეთ გადმოინაცვლო. მოგიყვებით სამ ჩვენ სტუმრებთან ერთად ჩემო ჰეშტეგზე გადავალთ, საინტერესოა ზოგადად ვისაუბროთ თქვენი მოსაზრებები ქალაქში არსებულ მწვანე სივრცეებთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, საკმარისია ბათუმში სკვერებისა და პარკების რაოდენობა, ან სად ისურვებდით ახალი სკვერების მოწყობას? ამ კითხოვზე პასუხი შეგიძლიათ გაცემის Facebook გვერდზეც მოგწეროთ. ჩვენ დავალდებით თქვენს პასუხებს, პარალელურად კი თემის მიმოხილვას ქალაქში მწვანე სივრცეებისა და უბნების მნიშვნელობის შესახებ მიმოხილვას გავაგრძელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ქრისტინა გურგენიძე, სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის წევრი და ცაგო კახაბერიძე, გაზეთი ბათუმელების ჟურნალისტი, შემოგვიერთებიან სტუდიაში. ჩვენთან დაიკავეთ ძველი ადგილი და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემის შესახებ საუბრობთ, მწვანე სივრცეების შესახებ, რომელიც მოკლედ რეკრეაციისთვის და მინიმუმ ქალაქში დასვენებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ხართ. მოგესალმებით.
მოგესალმებით, მადლობა. Შეგვიძლია სამ კონკრეტულად და უფრო უცვლად მწვანე სივრცების მნიშვნელობის, არსებობის მნიშვნელობის შესახებ დავიწყებთ საუბარს. ქრისტინა, როგორც ვიცით, კონკრეტული პროექტის ქალაქის მწვანე კოეფიციენტის აღნიშნული პროექტის შესახებ შეგვიძლია დეტალები გავაჟღეროთ ეთერში. Რა არის პროექტის არსი და მთავარი მიზანი პროექტის განხორციელების? Მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმებით ჩვენს მაყურებლებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ აღნიშნული პროექტი ქალაქ ბათუმის მწვანე კოეფიციენტი ხორციელდება სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ, რომელიც მხარდაჭერილია ღია საზოგადოების ფონდის მიერ. აღნიშნული პროექტი მიზნად ისახავს ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ეკოლოგიურ გამწვანებაზე და მონეტირების სტანდარტებზე დამყარებული ანუ პოლიტიკის ფორმირებას და სტიმულირებას, ასევე აღნიშნული კუთხის დაინტერესებული პირების ამ საკითხში ჩართვას და მათთვის დამატებითი შესაძლებლობების მიცემას, ასევე ხელისუფლების ანგარიშვალდებულებას ამ კუთხით. რაც შეეხება თქვენს კითხვას, პროექტის მიმდინარეობის პროცესში ჩვენ პირველ რიგში გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია, რათა დაგვინახოს საერთო სურათი თუ რა ვითარება ჩვენს ქალაქში გამწვანებული ტერიტორიის კუთხით. ამ მიზნით ჩვენ ერთის მხრივ გამოვითხოვეთ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოდან საჯარო ინფორმაცია ქალაქში არსებული სტატუსის მქონე სივრცებთან დაკავშირებით და გამოვლინდა, რომ ასეთი მანუ სტატუსის მქონე სივრცე ქალაქში მხოლოდ 18-ია. ასევე ჩვენ გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია ბათუმის გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურიდან და აღმოჩნდა, რომ აღნიშნული სამსახური ქალაქში მხოლოდ 58 ლოკაციაზე ახორციელებს მოვლაპატრონობას. ამის შემდეგ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევქმნით 8 წევრის განდაკომპლექტებული მონიტორინგის ჯგუფი. აღნიშნული მონიტორინგის ჯგუფის საქმიანობა წარიმართა ორ ეტაპად. პირველ ეტაპზე მონიტორინგის ჯგუფის წევრების მიზანი იყო ბათუმის უბნების კვლევა. კვლევის პროცესში ჩვენ როგორც ანუ მოვიარეთ, დავათვალეთ და აღწერეთ როგორც საკრებულოდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სტატუსის მქონე სივრცეები, ასევე ის სივრცეები, რომლებზეც გამწვანების სამსახური ახორციელებს მოვლაპატრონობას და გარდა ამისა გამოვავლინეთ დამატებითი სივრცეები, რომელსაც რეალურად აქვს იმის პოტენციალი, რომ შემდეგში მიენიჭოს სტატუსი. ეხლა ამ ეტაპზე ჩვენ ვიმყოფებით მოპოვებული მონაცემების დამუშავების ეტაპზე. აქტიურად ვთანამშრომლობთ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიასთან, მუშაობთ მწვანე ბათუმის ანუ მწვანე რუკის ფორმირებაზე, სადაც გარდა იმისა, რომ დატანილი იქნება საკრებულოდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სტატუსის მქონე სივრცეები, ასევე ის სივრცეები, რომელზეც გამწვანების სამსახური ახორციელებს მოვლაპატრონობას და ის დამატებითი სივრცეები, დაახლოებით 80-მდე სივრცე, რომელიც მონიტორინგის მუშაობის პროცესში გამოვლინდა. ახსენო კიდევ დამატებით დეტალებს კითხავდით, საგოსთან გადავიდე კითხვით, ნუ ამ შემთხვევაში ის მახსენდა ამ პროექტის შესახებ, თუმცა უფრო ძველი მასშტაბით რო განვიხილოთ, ზოგადად ჩვენს მუნიციპალიტეტში, ჩვენს რეგიონში ამდენად აღფრთხილდება ზოგადად მწვანე პოლიტიკის კუთხით, გვაქვს თუ არა მწვანე პოლიტიკა და ესეთ სივრცეებს როგორ უყურებთ? ალბათ განახსენდებათ ისიც, რომ ამ შემთხვევაში მწვანე სივრცეები და ზოგადად საჯარო სივრცეები ეწინება კერძო ინტერესებს და დიდი პარკების თუ ეს იქნება მწვანე სივრცის ნაცვლად, ხოლმე სხვა ბიზნეს სუბიექტებისთვის განკუთვნილი შენობებიც გვხვდება. აი ამ კუთხით როგორი ვითარებაა ჩვენთან ჩვენს რეგიონში? დიახ, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ანუ რაც დაგვიგროვდა ამ თემებზე მუშაობის პერიოდში, შემიძლია გითხრათ, რომ სწორედ ასეა. ძალიან ხშირად ქალაქის საინვესტიციო პოლიტიკას სწორედ ეწირება მრავალწლოვანი ნარგავები, დიდი მწვანე სივრცეები და ეს წლების განმავლობაში გრძელდება ჩვენს ქალაქში. სამწუხაროდ, აი თქვენ სტრატეგიაზე მკითხეთ, პოლიტიკაზე, როგორია პოლიტიკა. სამწუხაროდ, იქენენაც შეგვიძლია განსაზღვროთ ალბათ, როგორია პოლიტიკა, როცა მაგალითად სხვისდება კონკრეტული ნაკვეთი საინვესტიციოდ, შემდეგ აღმოჩნდება, რომ ეს ნაკვეთი არის მკვეთრად, ასე ვთქვათ, გამწვანებული მრავალწლოვანი ნარგავებით ხშირად და არანაირი წინადადება არ არის პირობაში ჩადებული, რომ აი რა ბედი ელის ამ გამწვანებულ სივრცეს. აი მაგალითად ხშირად ნაკვეთები სხვისდება მშენებლობის პირობით, პირდაპირ არის პირობა და პირობა განაპირობებს მასშტაბსაც. მაგალითად წერია, რომ უნდა აშენდეს 100-ნომრიანი სასტუმრო. ამ 100-ნომრიან სასტუმროს სჭირდება თავისი დამხმარე ნაგებობები, დამხმარე ინფრასტრუქტურა, პარკინგი და ასე შემდეგ. და ისე
ასხვისებს ამ ტერიტორიებს მთავრობა, რომ საერთოდ არ არის განსაზღვრული, რომ თუ აქ აშენდება, ვთქვათ, იგივე ასნომრიანი სასტუმრო და იმ მასშტაბის შენობა, რასაც ეს მოითხოვს, რაბედიელი სამ ნარგავებს ხშირად სხვისდება პარკების გაგრძელებები მაგალითად და ჩვენ ვიცით, რომ გასხვისებულა ბათუმში მაგალითად სკვერიც პირდაპირ, აი მაგალითად წლების წინ გასხვის და რესპუბლიკური საავადმყოფოს წინ არსებული სკვერი, რომელიც ახლა არის პირდაპირ მნიშვნელობით ბეტონის ქვეშ დამარხული სკვერია უკვე. თუმცა ამ შემთხვევაში არ შემოდის საკითხი, რომ ამ შენობასთან პარალელურად მოიწყოს ეგრეთ წოდებული ცვლილებები, ესეთი გაფრთხილება არ არის. იცით, ესეც არის ძალიან საინტერესო საკითხი, რადგან რეგულაციები, ქალაქის რეგულაციები, ვიდრე ახალი სამშენებლო კოდექსი შემუშავდებოდა, ითვალისწინებდა კასამ კოეფიციენტს, როგორც უნდა განისაზღვროს K1, K2 კოეფიციენტი, ასევე უნდა განსაზღვრულიყო K3 კოეფიციენტი. K3 კოეფიციენტი იმ დათქმის მიხედვით, რაც ჰქონდა ქალაქში იმ რეგულაციის მიხედვით, ითვალისწინებდა 10%. 10% სამშენებლო ტერიტორიის უნდა გამწვანებულიყო. ეს 10% იწერებოდა მხოლოდ ქაღალდზე, რასაც ჩვენ დავაკვირდით რამ ნებართვებით შევისწავლეთ. მე რომ მიდიოდი ადგილზე, აი უკვე აშენებულ ტერიტორიაზე და ეკითხებოდი მაგალითად მშენებელს, რომ სად არის გამწვანებული სივრცე, გეუბნებოდა, რომ აი აქ არის და ხედავდი ერთ პალმას და ორ ბუჩქს მაგალითად, მშენებლისთვის ეს არის გამწვანებული სივრცე და ეს იყო ის 10%, რაც მოიაზრებოდა, რომ იყო გამწვანება. დიახ, ახლა ის საგო სანამ გადავალთ კონკრეტულად და უფრო მსვლად მიმოიხილავ თუ როგორია სამოქალაქო საზოგადოების მოქალაქეების პასუხი მსგავსი გასხვისებების პარალელურად, აქვე საინტერესოა ქრისტინა უფრო მსვლად რომ მიმოიხილავ ასევე რატომ არის მნიშვნელოვანი მწვანე სივრცის სტატუსი ქალაქებში. მწვანე სივრცის სტატუსი რეალურად არის ერთ-ერთი ბერკეტი იმისა, რომ არ მოხდეს აღნიშნული სივრცების გასხვისება და სწორედ ჩვენი პროექტის და ჩვენი მონიტორინგის ჯგუფის მუშაობის მთავარი მიზეზი ეს იყო, რომ მსგავსი ტიპის სივრცეები და ლოკაციები ქალაქში აღმოგვეჩინა გაცილებით მეტი. შესაბამისად, ანუ ის რეალური სურათი, რაც ჩვენ საწყის, ანუ პროექტის განხორციელების საწყის ეტაპზე დავინახეთ, ანუ აშკარაა, რომ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქალაქს ეს იერსახე შეუნარჩუნოთ. და სწორედ ეგ არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ უკანონო და უნებართო მშენებლობები ქალაქში აღარ გაგრძელდეს. ხა, ცაგო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ისიც, რომ სანამ ხა ქრისტიან საუბრობდა, ამ ყოფას არ წერა, სტატუსის მინიჭება სჭირდება, რომ რეალურად დავიცვათ შემდეგ გასხვისებისგან და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ გვახსოვს არაერთი მაგალი, სადაც სამოქალაქო აქტივისტების, რეგიონში ბათუმელების არა მხოლოდ რეგიონში ცხოვრები ადამიანები გამოდიოდნენ და აპროტესტებდნენ მათთვის მიუღებელ გადაწყვეტილებებს. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ბულვარის საკითხი, როდესაც სამი ზოლის ცვლილებასთან იყო დაკავშირებული, ასევე ვაფეხას საკითხი. ფაქტობრივად, თუმცა ასე თუ ისე საერთო მასშტაბით საზოგადოების მხრიდან და ასევე ხელისუფლების მხრიდან არ არის ეს მზარდი ინტერესი ამ სივრცეების დასაცავად. საერთოდ რა იწვევს ამ ყველაფერს ესეთი ტიპის დამოკიდებულებას, რო შემთხვევაშიც გულგრობას რატომ არ არის აღქმული ეს მწვანე სივრცე როგორც საჯარო კეთილდღეობა და სიკეთე. იქით თავდაპირველად, ანუ როდესაც იწყებოდა ესე ვთქვათ, ვიდრე პიქს მიაღწევდა მშენებლობების ბუმი, ჩემი დაკვირვებით მართლაც ძალიან ესეთი სუსტი იყო ამ ხრივ ინტერესი და ასე ვთქვათ პროტესტიც, შემდეგ პროტესტიც მომძლავრდა. ალბათ მასშტაბი დაინახეს ადამიანებმა, დაინახეს ის შედეგები, რაც დაგვიდგა. აი მაგალითად მახსენდება ერთ-ერთი რესპონდენტის ესეთი აგრესიული პასუხი, რომ როგორ იქნება ჰაერი, როცა ხე არ არის. თუმცა მახსოვს დამოკიდებულებაც, როცა იყო ასეთი პასუხი, რომ აი რა ამბავს ატეხავთ ხოლმე ორი ხის თაობაზე, ორი ხის გამო. თუმცა ჩვენ გვახსოვს ასევე, როგორ გაიზარდა ეს პროტესტი, გვახსოვს მონაწილეობები ამ მსგავსი საკითხების განხილვის დროს საკრებულოს ხდომებზე, გვახსოვს პოლიციის ჩარევაც კი გახდა საჭირო. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ თავიდანვე რომ ყოფილიყო მეტი პროტესტი, ანუ ალბათ მაინც მასშტაბის გაზრდასთან ერთად გაიზარდა ეს პროტესტი და რაც შეეხება ბულვარს, ბულვარი თავიდანვე აღქმული იყო როგორც სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ პირდაპირ გაგებით, ასე ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანი იყო ბულვარი ყველასთვის, ალბათ, რა ვიცი, პირდაპირ შეხება ჰქონდა ყველას
ბულვართან. საგო, საინტერესოა რა ვისწავლეთ და რა გვაჩვენა გადარჩენილმა, ეგრეთ წოდებულმა გადარჩენილმა სივრცეებმა, რა სახის მუხტი გაუგზავნა ჩვენს თანაქალაქელებს სამოქალაქო საზოგადოებას, რომ შესაძლოა გააგრძელდეს ბრძოლა, ბრძოლა კონკრეტული მიზნისთვის, რა გვაჩვენა ამ ყოველივე. მე ვფიქრობ, რომ აი საუბრობდით ახლა რომ პროტესტი გაიზარდა ბოლო წლებში განსაკუთრებით. მე ვფიქრობ, რომ ეს პროტესტი რომ არ გასრდილიყო და ეს არ გამხდარიყო ერთგვარი დაკვეთა, სამშენებლო კოდექსში ამის შესახებ ახალი ჩანაწერები, ესეთი მკვეთრად განსაზღვრული ჩანაწერები არ გაჩნდებოდა. როგორც ვიცი, ახალი სამშენებლო კოდექსი პირდაპირ აწესებს კონკრეტული ზონისთვის და გაჩნდა ასევე ასეთი ჩანაწერი, ანუ პირდაპირ განსაზღვრა კოდექსმა რა არის ეს მწვანე ზონა. აი მაგალითად, ჩვენ ვიცით სკვერები, სადაც მეტი წილი ადგილებისა არის ჩაბეტონებული. ეხლა კოდექსში წერია, რომ მწვანე სივრცე ნიშნავს, რომ უნდა იყოს წყალგამტარი ეს ზონა, არ უნდა იყოს ჩაბეტონებული და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩანაწერები ადრეც ყავდა სპეციალისტები, ხო, ადრეც შეიძლებოდა ამ კუთხით მუშაობა, პირდაპირ გააჩინა საზოგადოების განწყობა. ან შეიძლება ამის იმედი მაქვს არის. და ბოლო შეკითხვა ქრისტეს, თქვენ და კითხოთ შოუ ჩვენ ვისაუბრეთ ამ პროექტზე და საინტერესო პროექტი ხარ ამ ეტაპზე იმყოფება და ასევე ჩვენ ვიცით რომ პროექტის ფარგლებში რუკების შექმნაც იგეგმება იმისთვის რომ მოსახლეობა მიცოდეს კონკრეტულად ქალაქში რეგიონში სად რა ტიპის მწვანე სივრცე ამის შესახებ რომ მეტი რომ გითხრათ და თქვენ კონკრეტულად რა მოლოდინები გაქვთ ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, ვართ მონაცემოყვებული მონაცემების დამუშავების ეტაპზე. ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიასთან ასევე აქტიურად თანამშრომლობთ, მათი მხრიდან აშკარა მზაობა აღნიშნული საკითხის მიმართ. როგორც გითხარით, ანუ ბათუმის მწვანე რუკაზე დაიტანება, როგორც საკრებულოდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სტატუსის მქონე სივრცეები, ასევე ის სივრცეები, რომელზეც გამწვანების სამსახური ახორციელებს მოვლა პატრონობას და ასევე ის 80-მდე, ხო ზუსტი რაოდენობა არ მახსოვს, 80-მდე სივრცე, რომელიც მონიტორინგის ჯგუფის მუშაობისას გამოვლინდა და რომელსაც აქვს რეალურად იმის პოტენციალი, რომ მომავალში მიენიჭოს თმათ კონკრეტული სტატუსი და ჩვენ ახლა გადავდივართ იმ ეტაპზე, როდესაც აქტიურად ვოკატირებას ვაწარმოებთ ადგილობრივი ბუნების მიხედვით ადგილობრივ მოსახლეობასთან და ამ საკითხის საკითხში კომპეტენტურ პირებთან ერთად და დავაყენებთ აუცილებლად იმ საკითხს, რომ ამ სივრცეებს მიენიჭოთ სტატუსი, რაც შეეხება ჩვენს მოლოდინებს. აბსოლუტურად ანუ მაქვს კარგი მოლოდინები, იმიტომ რომ რეალურად კვლევის პროცესში გამოვლინდა ის, რომ მიუხედავად ამ უნებართო მშენებლობისა, ქალაქს აქვს იმის რეალური რესურსი, რომ თქვათ, ანუ შეინარჩუნოს ის იერსახე, რომელიც მას ადრე ჰქონდა და შეინარჩუნოს ის მწვანე ტერიტორიები და ის რეკრეაციული ზონები, რომელიც ახლა არის. და რაც დარჩა რეალურად. რაც დარჩა, კი. მაგრამ შენ გადარჩენაც შეიძლება. შენარჩუნებაც ძალიან ბევრს. ძალიან დიდი მადლობა თქვენს მოგზაურობას. მადლობთ. მაყურებელს შევახსენებ, ქრისტინა გურგენიძე სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის წევრი და ცაგო კახაბერძე გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი. ჟურნალისტი იყო ჩვენ სტუმარი, ვსაუბრობდით ქალაქის მწვანე კოეფიციენტის შესახებ, მწვანე სივრცეებისა და მწვანე უბნების არსებობის მიხედვით. ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი, ჩვენ გემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენ ერთად იყავით, ერთმანეთს შეხვდებით ორშაბათს ზუსტად 19 საათზე. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. ბედნიერ უქმებს. Кислород. Здравствуйте.